Prundebit sakartveloshi sradze opozitsia qvela ertis tsinaamde gaertianebas tsdilobs. Rustavi akhali politikuri bdzolis epicentri xteba. Opozitsia sored Rustavis gavlits tsdilobs Badri Japaridzis parlamentshi dabrunebas. Lelo Sopishi ukve randomime dghia sva politikuri dzalebis liderebis mimosula shedegad Badri Japaridzes ukve aks randomime ki. Mas konkurents opozitsiidan titkmis aravin uqenebs tu archavtlit Aleko Elisashvilis mokhalakhebs. Visi sakhia am droistvis arsebuli informatsiit Badri Japaridze. Lelo Sofisi meore dghia politikuri konsultatsiebis mtavari lokatsia natsionaluri mozdraobis da strategia aghmashenebis garda Badri Japaridze shualedur archevnebshi partia druas mkhardaqerats aks. Opozitsia nabiji tsdilobs Lelos lider saparlamento mandati kidev ertkhel moapovebinos. Mă amas განვიხილავ პირველ რიგში როგორც ბრძოლა, რომელიც ჩვენ ხალხთან საკომუნიკაციოდ აი მოსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლად უნდა იყოს გამოყენებული ოპოზიციის მხრიდან და ამაში რა თქმა უნდა მის გვერდში. ჩვენი სრული მხარდაჭერა აქვს ბატონ ბადრის და ღმადაურ დარწმუნებულ ის აუცილებლად მიაღწევს წარმატებას, იმიტომ რომ არავის არსად ar moștun susamartloba da zaladoba romsats khelisupleba akhortsilos da dartunebuli var ese arian rustavelebi Lelos liders Rustavshi konkurenti areqoleba strategia aghmashenebliidan partiis resurs Georgi Vashadze Badri Japaridzis sasargeblod gamoiqenebs tuntsa akve ganmartavs rom es mkhardaqera romelime politikur zalastan tanamshomlobas gansakutrebit ki natsionalur mozdraobastan alians arnishnavs Arua pirep, martenit, arsen campania și monetele obaspiri, dar pe care trebuie să vedem, ha, tu Georgi Vashadze, Național Mozra obaspiri, ta, ca tu campania și tu unde ți-am șuvalit ur arcevne, ze, și am zile pe care trebuie Opoziția urp artie pșoris, consultația bistuis cars, hiast obeps, lelo, Badri Japaridze, simedia xrom, hardam ceri partie bistuis, hui, idevu progai srdeba. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველა იმ ოპოზიციურ კოლეგას, რომელმაც გამოხატა ჩემთან მხარდაჭერა. Რამდენიმე პარტიამ უკვე დაადასტურა, კიდევ რამდენიმე პარტია იქნება ასეთი. Რა გახდა ბადრი ჯაფარიძისთვის საპარლამენტო უფლებამოსილების შეწყვეტის საფუძველი? Არის თუ არა გადაწყვეტილება პოლიტიკური ნიშნით მიღებული და რა მიზანი აქვს ოპოზიციის ნაწილის გაერთიანებას? Ამ საკითხებზე დღეს ქართული ოცნების თავმჯდომარემ კიდევ ერთხელ საუბრა და ყურადღება ნაციონალური მოძრაობის და ლელოს ალიანსზე გაამახვილა. როდესაც ჩვენ აღიარებ წარსულში ადამიანო დანაშაულს, ამით უპირისპირდები არა სისტემას უსამართლოდ, არამედ გამოხატავ გარკვეულ სინანულს, რაც შეიძლება გახდეს პოლიტიკური გადაწყვეტილების სრულების საფუძველი. Ჩვენ დავინახეთ როსტავის მაგალითზე, რომ რეალურად არავითარი ზღვარი არ არსებობს ნაცმოძრაობასა და ველოს შორის, ეს არის სინამდვილე. Ну, შესაბამისად ჩვენ დარწმუნებული ვართ, ისედაც არწმუნებული ვიყავით და ახლა კიდევ უფრო დარწმუნდით, რომ რუსავში ჩვენი კანდიდატი ირაკლი შატაკიშვილი გამოიმარჯვებს და ამისთვის დამატებითი საფუძველი შეგვიქმნა ბატონ ჯაფარიძის კანდიდატურამ. Opozițiur ertobași ceartuși survili, arăcus oro opozițiur partia, Badri Japaridzes, Mokala Kebi, da Georgi Gaharia, zgundi stăvrăbim harzaru ceren, Kirchebiki, sakutarb hardam cereps, arcevani stavi supleba sutoveben. Ceni candidati, ikneba, rustavi sunt cuidri, rustaveli, adamiani, kalbatoni, Akena gaomdinare, vrem să debit ძალიან საინტერესო კამპანია ისთვის. Ოცნება და ნაციონალური მოძრაობა უროლდა არჩევანს არჩევენ მოქალაქეებს და რა თქმა უნდა ჩვენ აი ამ პროცესში მონაწილეობას არ ვაპირებთ. Შეუერთდება თუ არა ოპოზიციურ გაერთიანებას გახარიას გუნდი, მართვა პარტიაში პოლიტიკური პროცესის განვითარებას აკვირდებიან და ოცნების კანდიდატის გამარჯვებაში დარწმუნებული არიან. Ახლა ერთ-ერთი ინტრიგა რჩება ის, რომ ბრინჯაოს მედლისთვის მებრძოლი გახარია შემოვარდება თუ არა ამ თამაში, თუ არ შემოვარდება. Მეტი იქ არაფერი, ყველაფერი გადაწყვეტილია წინასწარ, იქიდან გამომდინარე შეუძლებელია ირაკლი შატაკიშვილს გარდა ისტორიულ სოფლებში და რუსთავში მოუგოს ნაცმოძრაობის კანდიდატმა მითუმეტეს თუ ეს იქნება სასამართლოს მიერ დამნაშავე ცნობილი ბადრი ჯაფარიძის. Ყველა ვარიანტში ბადრი ჯაფარიძის დაყენება ჩვენი კანდიდატის კონკურენტ კანდიდატად მათთვის პრაგმატულადაც კი არის ძალიან წამგებიანი. Რუსთაველი ამ მრჩევლის მხარდაჭერის მისაღებად პარტიებს ერთ თვეზე მეტი აქვს დარჩენილი. Შუალედური არჩევნები კი 2 აპრილს არის დანიშნული.